13 მუხლის შესაბამისად. ჩვენ გვაქვს ეს აქცია ორგანიზებული, გვაქვს გაფიცვის უფლება, აქედან გამომდინარე გვაქვს კარვის დადგმის უფლება მოშიმშილიებისთვის. პირიქით, მეცაც გეტყვი, ქალაქის ხელმძღვანელობა და შესაბამისი უწყებები უნდა იყვნენ გარანტი იმისა, რომ მოშიმშილეებმა, ესე ვთქვათ, უზრუნველყოფა მოახდინონ იმისი, რის განხორციელებაც უნდა თავისი ქმედებები განახორციელონ და მათ არ შეექმნათ პირობები. პირიქით, თქვენი ფუნქცია არის ამ შემთხვევაში, რომ სასწრაფო დახმარება იყოს, ექიმი იყოს, რომ რამე პრობლემა არ იყოს ამ საქმესთან დაკავშირებით. აქედან გამომდინარე, ჩვენ მათ ტერიტორიაზე არ ვართ, მათ საკუთრებაში არა ვართ, ვართ მიმდებარე ტერიტორიაზე, რომელიც მათ საკუთრებას არ წარმოადგენს და სრული უფლება გვაქვს. აქაც დავდგათ კარავი, გვერდზეც დავდგათ. რა ვიცი. ცენტრალური შესასვლელი არ არის. აბა ბატონო, შეხედეთ ცენტრალური შესასვლელი სად არის. ხედავთ ხო? კი, აქ ტრაილერები გადადის, რო გადაუვართ? არა, როგორ გეკადრებათ, შეხედეთ კარები სად არის მეთქი, მაგას გაიწიეთ რა დავანახოთ რა. აი კარები სად არის და მისი პერიმეტრი სად არის, სწორედ მაგიტომ აქეთ იდგმებოდა ეს კარავი. შევწიეთ შიგნით. ჩვენს უფლებამოსილებებში უბრალოდ ეს არის ცენტრალური შესასვლელში კარავი და ჩვენი მოთხოვნაა და გთხოვთ, რომ კანონიერად გადავდგათ ეს, ავიღოთ ეს კარავი და მერე ჩვენთან გასაზრდელი. არა, ამას მეორე მესამე მიემართება კიდე. კი ბატონო, ოღონდ აქ ხო და მერე რა, მერე იქ ტრაილერი იქნება თუ რამე ყველაფერი გამოვა ამას არა, იმან ძღოლობა თუ არ იცის და მართვის მოწმობა ნორმალურად არაა გაღებული, მაშინ რაღა უნდა რომ დაძდება აი მანქანა. ეს არ არის ორი მეტრონაჭერი. სად არის შესასვლელი? აგ აი სასახლე აბინებს რა უღოთ? ისიც ავიღოთ? წერია გადმოვეცა კაცო, რომ შიმშილობის აქცია აი აი კულტურის ზოლზე ვგევარ ეხლა მე. აი ეხლა ვგევარ კულტურის ზოლზე. არა, არც ბეტონის ფილას მოვაცილოთ. აი, რაც იცი, კაცო? აი ეგ რას ნიშნავს? ავიღოთ კარავი, რა გვიგზავნებს კარვის სადაგმად? რატო უნდა ავიღოთ რა, გამაგებია რა, რა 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 გინდა? რა რატო არ შეიძლება აგვიცემოთ რა? უნდა ვიცოდეთ. რა ხდება გაგვაგებია? ჩვენ არ ღვევთ კანონს. ხო თვით რომ გადაწყვეტ. ჩვენ არ ღვევთ კანონს. კანონს არ ღვევთ, კანონს. ჩვენ არ ღვევთ კანონს და საერთაშორისო ნორმებსაც არ ღვევთ. ჩვენ და სამართლიანოა ეს. საერთაშორისო ნორმებს. სადმე გაქვთ კარავი შეგიძლიათ რო გითხრათ. კი ბატონო, ეს არის სადმე გაქვთ? სივრცეში დარღვევა ადამიანის უფლებების. ევროკავშირზე და ნატოზე ლაპარაკობს პრეზიდენტი და თქვენ უშლით ხელს პრეზიდენტს საქმის გაკეთებაში. ზუსტად ასეთი ფორმულირებით წავა ეს რაღაც. მარშრუტკის გვერდზე დაუდევნი იქანა და იქით მოაკითხოთ. ლექსო, იყავ იქ. ეს კარავი ჩამოართვით თუ სად უნდა წაიღოთ? დავუბრუნდეთ ისევ ჩვეულებრივ. როდის დაუბრუნებთ? მაშინ პოლიციის მანქანაში რატო ჩადეთ? რატო უკრძალავთ საუბარს? როგორ არ არის თქვენ მანქანაში ჩაიდო და რატო არ გვეცით? მე მოგვეცით ეხლა რა. რა რას ხო ვერ გავხდეთ ეგ ერთია, მაგრამ კარავი დაგვიბრუნეთ რა. ხო და მოგვეცი მეთქი რა, რატომ ჩადეთ იმაში მანქანაში. რატო წაიღეთ ეს კარავი? რატო აიღეთ? რატო? ეს კარავი უთხარი თქვენ ხელქვეითი. ეს კარავი რისთვის აიღეთ? საინტერესოა. მე ვიცი, ჯერ ქუჩა ვერ დავდივარ ეგეთ ცოდები. კარავი რატო აიღეთ? კარავი რატო წამოვადეთ? წავლავენ აქ მერე მეორე სოფლის მიწასმელი წამოვჯამთ გესმე შეხედეთ რა გააკეთეთ. და ჩაუდევით. მიეც, მიეც. ხო და მიეც პატრონს. სოფელი სოფელი გამოდის. განან და იცინიან რა მაგას მაგრად ეხავთ რა კარებიდან განან და დაგვცინიან.